გამარჯობა მეგობრებო, თქვენ თუ იყენებს ბაზარში როიკიდება ტრადიციული კომერციული კბილის პასტები, თქვენ უნდა მოფიქრდე იმ კბილის პასტებში შედის ეგეთი ნივთიერება, რომელიც ჩვენი არამარტო კბილების და პირის ჰიგიენისთვის უფრო ცუდია ჩვენი შიგა ორგანოებისთვისაც. Ik ესეთი ნივთიერება შედის მეგობრებო, სადაც შედის სულფატი. სულფატი თქვენ ყველა მიცი, რომ შედის შამპონებში, რომ ქაფი გამოვიდე. იგივე ქაფი ჩვენ რო ვაკეთებს კბილის გახეხვა, რო ქაფია, იგივე სულფატი შედის მეგობრებო იქ. Კიდე შედის მეგობრებო პროპლაინი, კიდე შედის მეგობრებო ყერაგინი და კიდე მომატებით უმატებენ რომ ფერები. ზოგი უნახია ბავშვისთვის ლურჯი, წითელი, ყვითელი, თეთრი ფერის უმატებენ, რომელიც ზამთელობისთვის ცუდია. მეგობრებო, ჩვენ პირში არის ბუნებრივი სალაივა. გადანერწყვება რო ეძახიან, სველი პირი რო გაქვს. წარმოიდგენდი მეგობრებო, დღეში ლიტრა ნახევარი სალაივა კეთდება ადამიანის პირში, ბუნებრივად. Sadas milionobit ჩვენი ზამთელობისთვის კარგი ბაქტერიები შედის. Ის კარგი ბაქტერიები რასაკეთებს მეგობრებო? ჩვენ რო ჩამს ბრინჯი, პური, ნებისმიერი რაღაცა, სადაც შედის სტარჩი. Ну, იმ სტარჩს ტექავს, მიგვაქვს შიგნით, უწნაწლავში მიდის ეს კარგი ბაქტერიები და იქ გადაამუშავება აკეთებს. Ანუ ნახე კბილის პასტისგან იცოდი რომ გავაფუჩეთ ჩვენ კუჭნაწლავის კარგი ბაქტერიების მეგობრებო. ეს ერთი, ეს ბაქტერიები, ბუნებრივი ბაქტერიები მეგობრებო, იცავს ჩვენი გრძილები, რომ ანთების პროცესი არ გავიდე იქ. ნებისმიერი რო კბილი რო გაფუჭდება, კერისი რო ეძახიან ქართულად, შავი კბილი რო გაფუჭდება პროსტა, ენაკე ეგეთი სურათი, ბავშვების კბილი, დიდების კბილები რო გაფუჭდება. ელა მე მეგობრებო, დაახლოებით 40 წლისა ვარ და ექიმის სკამზე არადროს არ დამზდარვარ. არადროს არ ვიჯექი კბილის გამო, პრობლემის გამო, ჯერჯერობით, რა ვიცი, წინ ღმერთმა იცი. ცუდი სუნი პირიდან, არასასიამოვნო სუნი რო მოდის. ეს ხანდახან კუჭიდანაც მოდის, მაგრამ ბევრი ბაქტერიები, კარგი ბაქტერიები რო ყდება პირში მეგობრებო, რომელიც იცავს ჩვენი ის სუნი რო არ მოვიდე პირიდან, ის ის მოკდება იმისგან რო ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი ის ნივთიერებები ჩვენი ტრადიციული კბილის პასტებში. კიდე მეგობრებო, ეს ბაქტერია რო გვაქვს ჩვენ პირში, ის რო ყდება, იმის მერე იწყება ჩვენი კბილების გაფუჩება. ჩვენ კბილები რო გაფუჩდება, გრძილებში შედის ანთების პროცესი მეგობრებო. ნახე როგორი საშინელება მიდის ხანდახან, ეგეთი ანთების პროცესია მეგობრებო, მთელი ცხოვრება ტანჯავს ადამიანი ვერა და ვერ აკეთებს მაგისი გასწორება. კიდე მეგობრებო, ჩვენ რა შეგვიძლია, ჩვენ ჩვენი კბილის პასტა საქლის პირობებში შეგვიძლია რომ გავაკეთო. საქლის პირობებში მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთო და ეს პრობლემები რო არის ამ ტრადიციული კბილის პასტებისგან, ნო პირსი ცუდი სუნი, კბილების გაფუჩება და ეგეთი პრობლემები რო მალე არ მოვიდე. ეხლა გაჩვენებს მეგობრებო, თქვენ როგორ უნდა გააკეთო. სულ სამი რაღაცა ჭირდება და საქშივე შეგიძლია რომ გააკეთო. ეხლა გაჩვენებთ მეგობრებო. როგორ უნდა გავაკეთო? მაგისთვის ჭირდება ჩვენ ქოქოს ზეთი, ქოქოს ქარაქი რო ეძახიან, სოდა მეგობრებო და პერეკისი. ოღონდ პერეკისი უნდა იყოს 3%-იანი, დაბალი პროცენტიანი, რომელიც იქენებენ სხვადასხვა საკვების იმაში პროდუქტებში. სანამ დავითკე მეგობრებო, გააზიარეთ ეს ვიდეო ყველა მეგობრებს, რომ ყველა მიცოდე ჩვენი ტრადიციული კბილის პასტები რა შვება. დაათვალიერეთ ჩემი კონტენტი თუ მოგწონს და subscribe-ი მეგობრებო. ეხლა დავიწყებ როგორ უნდა გააკეთო. ეს არის მეგობრებო, მაგ უკვე
ერთი კოზი ქოქოსზეთია, მეგობრებო, მე უკვე მაქვს ერთი კოზი ქოქოსზეთი. ნახევარი კოზი აქ უნდა იყო სოდა, მეგობრებო, საჭმელი სოდა, ნახევარი კოზი, მეგობრებო. და ჩაის კოზია, მეგობრებო. ამ ჩაის კოზის მეოთხედი, ანუ რამოდენიმე წვეთი გვინდა ამ პერეკისის. პერეკისი კიდე გაიმეორებთ, მეგობრებო, 3%-იანი უნდა იყოს ეს პერეკისი. ეს დავიმატეთ, მეგობრებო. დავიმატებთ და არომატი და გემო რო ქონდე, მე მაქვს ლავენდერის ზეთი. თქვენ სხვა ზეთი შეგიძლია აფთიაქში იყიდება, ეთერ ზეთები, მეგობრებო, რომელიც ბუნებრივია და არაფერი არ აფუჩებს. მაგისი რამოდენიმე წვეთი დაამატე, ეს სპრეა და მაგისთვის სპრე ვაკეთებს. შეურიეთ, მეგობრებო. და თქვენი კბილის პასტა მზად არის, რომელიც არაფერი არ გააპუჩებს. არს კარგი ბაქტერიების არ გააპუჩე და თქვენი კბილი უფრო იქნება, უფრო თეთრი და ძამთელი. აბა, კარგად.